Salmებით, ცოტა ისეთი მეც ვღელავ, იმიტომ რომ ეხლა გავიგეთ ეს ამბავი და ძალიან მნიშვნელოვანია ვინ არის ამ შემადგენლობაში 159 პატიმარში, მიუხედავად იმისა, რომ ყველა პატიმარის თავისუფლება ძალიან მნიშვნელოვანია და შეწყალების ფაქტი თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია. ალბათ ხო, ბუნებრივია, რომ სახელმწიფო ინტერესი და ჰუმანიზმი არის ზოგადად ამ პრინციპის შეწყალების თავარი აზრი. მინ როგორ ხედავს? ჩემი სახელმწიფო, ჩემებური ხედვა არის, რომ ეს პატიმრები არ უნდა იყვნენ პატიმრები, არათუ შეწყალებამდე არ უნდა მისულიყო ეს საქმე, არამედ არ უნდა იყვნენ პატიმრები, ეს არის ჩემი აზრით. სახელმწიფო ინტერესი და ჰუმანიზმიც ამაშია რა, რომ სახელმწიფო ინტერესი ადამიანებისთვის არის სახელმწიფო, რომელიც ემსახურება ადამიანებს, რომელიც არის ადამიანებისთვის, რომელშიც პროტესტი საზოგადოების, თუნდაც ზოგჯერ უსამართლო, ზოგჯერ სამართლიანი, არის ადეკვატურად ნაპასუხები სახელმწიფო აპარატის მიერ და არა არადეკვატურად, არა ძალის მიერად, არა დარბევით, არა ცემით და რეპრესიებით, არამედ ადეკვატურად. ანუ უსამართლობის რაღაცა მოთხოვნაზე პასუხი გაეცემა ისეთი, რომელსაც ეს ადამიანები კონკრეტულად ეს არის ჩემი აზრით სახელმწიფო ინტერესი, რომელსაც უნდა ატარებდეს სახელმწიფო. ეხლა მე არ ვიცი ამ ეტაპზე რა სახელმწიფო ინტერესია, რა ინტერესები დარჩა მათში. მე ძალიან მინდა ჯეროდეს, რომ პრაგმატულმა დამოკიდებულებამ ქართულ ოცნებაში ცოტათი გაიღვიძა, რომ აქ უკვე ეს არ არის ჭიდაობა, ვინ მოერევა, ეს არის საკუთარ თავის ჭამა, იმიტომ რომ ის რასაც დღეს აკეთებს ქართული ოცნება, ეს არის საკუთარი რეჟიმის განადგურება და საკუთარი თავის განადგურება. მე ვიცი, რომ პატიმრების საკითხი, სინდისის პატიმრების საკითხი არის ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული საკითხი, თუნდაც ოცნების ამორჩეულში და მათ შორის, თავად პოლიტიკურ გუნდში. თავად პოლიტიკურ გუნდში, რამდენიმე დღის წინ ეთერში მქონდა ესეთი მოწოდება, რომ ერთი ხელის მოქმედება ჭირდება, მხოლოდ არაფერი არ ჭირდება. სხვა ერთი ხელის მოქმედება ჭირდება მიხეილ ყაველაშვილის, რომ მან შეიწყალოს კონკრეტული ადამიანები და ამ ქვეყანას როგორც მინიმუმ რაღაცა პორცია შიშვიდის მიცეს, იმიტომ რომ ეს იქნება ნებისმიერ რაც არ უნდა გაბრაზებული ვიყოთ, ეს იქნება ძალიან პოზიტიურად მიღებული ნებისმიერ ჩვენთაგანის მიმართ. არ შეიძლება სხვანაირად აღვიქვათ. ეს არის მის ხელში. შეუძლია თუ სახელმწიფო ინტერესი რა არის, როდესაც პოლარიზებულია სახელმწიფო, საზოგადოება დაპირისპირებულია, გახლეჩილია ოჯახები, მეგობრები, ნათესავები, შენ ერთ ადამიანს შეგიძლია ერთი ხელის მოქმედებით შეთავაზო მცირე სიმშვიდე. და დავიწყოთ საზოგადოებაში ურთიერთობების გადატვირთვა. ამის გარეშე რამდენად შესაძლებელია რაღაც ნაბიჯის ელემენტია. ამის გარეშე უბრალოდ ამორალური იქნება ჩვენგან ნებისმიერ დათმობაზე. ნებისმიერ პროტესტმა თაკუთარ თავში დაძილოს პროტესტი, მაშინ როდესაც ამ პროტესტის გამო ადამიანები, ან ჩვენ გამო, ჩემ გამო, თქვენ გამო, ვინც პროტესტს გამოხატა, ვიღაცები ციხეში ზიან, უბრალოდ ჩვენგან ამორალური იქნება ნებისმიერი რაღაცა აღიარება, რაღაცა მიღება, რაღაცის მიღება და ერთადერთი რაც შეუძლია, ქვეყნის ინტერესი, სახელმწიფო ინტერესი, მისი პირადი ინტერესი, მისი მომავლის, მისი შვილების მომავლის მნიშვნელოვანია, რომ მან ეს ნაბიჯი გადადგას. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ რაღაცა ელემენტი ამ ჰუმანიზმის, რეალური ნამდვილი ადამიანობის ამ აქში არის. მე ძალიან მინდა, როდესაც ძალიან არ მინდა ხდება. ყველა პატიმრის, ვისაც ეხება ეს, ყველას ვულოცავთ. ეს არ არის ახლა რაღაცა ეგოისტური მიდგომა, მაგრამ არის რამდენიმე, ვთქვათ, მაღალი მგრძნობელობის საქმეები, კონკრეტული პატიმრები, რომელთა ნაწილის ყოფნის სურვილი გაქვთ თუ ასევე იმედი გაქვთ, რომ ისინი არიან ამ სიაში. არა, კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ, ნებისმიერ პატიმარის შეწყალება ძალიან დიდი ბედნიერება ყველა ოჯახისთვის, მაგრამ ჩვენ საუბრობთ აქ ზოგადად ქვეყნის მდგომარეობაზე. ქვეყანაში არის პოლარიზებული სიტუაცია და ჩვენ ყავს სინდისის პატიმრები, რომლებიც სრულიად უსამართლოდ არიან, გაყალბებული მტკიცებულებებით არიან, გაყალბებული ჩვენებებით არიან, დაპატიმრებული და ეს ყველა მიცის. ვიღაცას არ გამორიცხო, ვიღაცას გადაცდომა შეიძლება ქონდეს თუნდაც საპროტესტო აქციების დროს, მაგრამ აბსოლუტურად არაპროპორციული სასჯელებია მიყენებული და სრულიად გაუმართლებელია ეს პროცესი, რომელშიც ვარ. კიდევ ერთხელ, ამ პროცესმა გამოიწვია საზოგადოებაში, ქართულ საზოგადოებაში უპრეცედენტო პოლარიზაცია. ესეთი არ ყოფილა. ჩვენ ახლა გვახსოვს ალბათ 90-იანების დასაწყისი და იქ რა თქმა უნდა სამოქალაქო ომიც იყო, მაგრამ მას მერე ჩვენ ესეთი პოლარიზაცია არ ქონია, მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის ძალიან ფუნდამენტური დაძაბულობა იყო ხოლმე ქვეყანაში, მაგრამ ესე ოჯახები, ნათესავები, მეგობრები ერთმანეთისგან გათიშული არ ყოფილა, ამიტომ ამას იმის რომ სახელმწიფო დაბრუნდეს, კი არა, ერთი პატარა ნაბიჯი გადადგოს ნორმალიზებისკენ საზოგადოებამ და ქვეყანამ, მიხეილ ყაველაშვილის ერთი ხელის მოქმედება არის საკმარისი და მე იმედი მინდა ვიქონიო, რომ
ყოველ შემთხვევაში რაღაცა მაგვარი გადაწყვეტილება არის მიღებული კიდევ ერთხელ არ ვაკმაყოფილებ ადამიანების თავისუფლებას, მაგრამ კრიმინალების თავისუფლება, რა თქმა უნდა, გამოსწორებული კრიმინალის თავისუფლება ძალიან ღირებულია, მაგრამ საზოგადოება დღეს ელოდება იმას და ძალიან დიდი ნაწილი საზოგადოების, როგორც ოცნების მომხრეები, ისე მისი მოწინააღმდეგეები, ადამიანები, რომელიც არც ერთი პოლიტიკური ძალის მომხრე არ არის, ყველა ელოდება რაღაცა ჰუმანიზმის არქს, იმისთვის რომ ქვეყანაში რაღაცა ოპტიმიზმის, რაღაცა პატარა 엘ემენტი, რაღაცა სანთელი აინთოს. ეს ჭირდება ყველას და ქვეყანა ჭირდება, ეს არის ალბათ უპირველესი უმთავრესი ეროვნული ინტერესი. განმარტება სახელმწიფო ეროვნული ინტერესია. სხვა დროს ასეთ განმარტებებს თუ აკეთებდა ნეტა ყაველაშვილი სხვა არ ვიცი ტინეჯერზე იყო. არ ვიცი, ხო ალბათ იქნებოდა, იმიტომ რომ შეიძლება არ ვიცი, შეიძლება ეს სტანდარტული ტექსტია და ესე გამოდი, იმიტომ რომ თვითონ შეწყალება არის სახელმწიფო და რაღაცა ჰუმანიზმის ინტერესებიდან გამომდინარე. ზოგადად ესეთია, მაგრამ ამ შემთხვევაში რა არის და მათი мотивация როგორ ახსნიან ამას ყველაფერს, ან შეწყალებას, ან არ შეწყალებას, ამას უკვე ახალი ამბების სამსახურმა გადაამოწმა და ყველა სხვა ტექსტიც იგივეა, უფლებამოსილების გამოყენება ეფუძნება ჰუმანიზმის პრინციპს და სახელმწიფო ინტერესს წინა ყველა სხვა შეწყალებას იგივე ტექსტი ახლავს, ანუ რაღაც განსხვავებული მიდგომა რომ ყოფილიყო ამ შეწყალების აქტში და იმ ადამიანთა ნაწილი ან ერთი მაინც რომ ყოფილიყო, რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, ალბათ რაღაც ტექსტიც შეიძლება ყოფილიყო განსხვავებული, მაგრამ ამის მიუხედავად, მოკეთ, თქვენ გაქვთ. ნახეთ, თქვენ ამბობთ შეიძლება ისე თქვა, განკარგულების ფორმალური სახე იყოს ბლანკეტური და ის რაც არის დადგენილი ნორმა იმის იქით არ წავიდა, ჩვენ პოლიტიკური კომენტარი ამ განცხადების მერე, ამ განკარგულების მერე არ გვინახია, ამიტომ შეიძლება ეს არაფერს არ ცვლიდეს, არც კარგისკენ, არც ცუდისკენ, უბრალოდ ყველაზე უსამართლო და ცუდი აქ არის ის, რომ აი ამ ემოციებით манипуლირება ხდება დღემდე. თუ არ იწყალებ ეს დილიდან ჯობია ცოდნოდათ ამ ადამიანებს, რომელიც დილიდან არიან საპატიმროებთან, გაფანტული მთელი საქართველოს მასშტაბით და არა ღამის 11 საათზე და ეხლა ვნახეთ, რომ ეს პატიმრების, სინდისის პატიმრების მშობლები გავარდნენ ციხეებში იმისთვის, რომ ნახონ არის თუ არა მათი შვილები ამ შეწყალებულთა სიაში. ძალიან არასწორია რა ეს რბილად რომ აი ძალიან არაადამიანურია ესე მოქცევა ადამიანებთან რა. იცით რა, თავად დღის განმავლობაში ამ დრამატურგიას ხომ უყურებდნენ დედები, მშობლები, არაადამიანური სპექტაკლი, მეგობრები, კოლეგები, ზიან შემთხვევაში მთელი დღეს იცივეში, თოლში, სხვადასხვა ციხეებთან შეკრებილი, ანუ ეს რაღაცა თვალს მიიღმა პროცესი ხომ არ ყოფილა. დიმიტრი, ასევე საინტერესოა, როცა თქვენ საუბრობთ, რომ გაქვთ იმედი, რომ ის ერთი ხელის მოსმით რაღაცნაირად სხვა სიმშვიდე შემოიტანს ამ ძალიან დაძაბულ ვიხარებაში აუცილებლად უნდა პოლიტიკოსებს დარწმუნებული ვარ ეს როგორ გვინდა ჩვენ ეს აუცილებლად გამოიწვევს პოზიტიურ სიგნალს მე ამ პოზიტიურ სიგნალს რომელიც ავტომატურად უზარმაზ და ეს პოზიტიურ წყალშემოგვასხამს იმ აალებულ საზოგადოებაში და დაამშვიდებს რაღაც ეტაპით მაინც ეს არის პასუხისმგებლობა ხელისუფლების არ შეიძლება ოპოზიციას პროტესტანტს და ვიცი აქტივისტს ვიღაცას მოთხოვო ეს სიმშვიდე ქვეყანაში პოლარიზება ვისი გამოწვეულიც არ უნდა იყოს ამის მართვაზე პასუხისმგებლობა ხელისუფლება იმიტომ ხარ ოცნებას უყვარს ასეთ გარემოში ცხოვრება პოლარიზება და კრიზისების რაღაც არა ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ საკუთარი თავის ტყვეობაში არა კიდევ ერთხელ აი ეს კონკრეტული მოცემულობა მათ საკუთარ რეჟიმის ანუ ის რისი შექმნაც უნდა ძლიერი მონოლიტური რეჟიმის სიძლიერს და სიმტკიცესაც უშლის ხელს თვითონაც იციან არ შეიძლება მე ვერ წარმოვიდგენ რომ მთელი ოცნების ყველა მხარდამჭერი და ყავთ მათ 30% თუ 35 თუ რაღაცა არ ვიცი მაგრამ ვერ წარმოვიდგენ და არ მინდა წარმოვიდგენ რომ ყველამ დაკარგა ნამუსი და სინდისი არა უბრალოდ არ შეიძლება ესე იყოს და მე ვიცი რომ ეს დისკომფორტები არ ვიცი რომ აწუხებს იმ ხალხს ის უსამართლო პატიმრები იმიტომ რომ იციან იმათმა რომ უსამართლოდ არიან ეს ხალხი დაპატიმრებულები შეიძლება კიდევ ერთხელ ვიღაცამ რაღაცა გადაცდომა ქონდა აქციებზე ხდება ხოლმე მაგრამ არაპროპორციული რო არის ერთის მხრივ საჯელები მეორე ზოგადად ყველა მტკიცებულება რო გაყალბებული ერთ და იგივე მოწმეები ერთ და იგივე მტკიცებულებები ყველაფერი რო ყალბია და შეთითხლის საქმეებით არის ეს ხალხი დაპატიმრებული ეს ხდის მათ ვთქვა სინდისის პატიმრება და ეს იწვევს უზარმაზარ ემპათიას მათ მიმართ საზოგადოების ყველა ფენაში და უზარმაზარ დისკომფორტს იმ ხალხში რომელიც თავის თავს მიაკუთვნებს ქართული ოცნების ხარდამჭერებს
იმიტომ რომ გაყოფილები არიან ოჯახები და ეს არ არის ესე ვთქვათ, ეს მკაცრად ხაზმა არ გაიულო, ეს ამ ხაზმა ზოგჯერ მეგობრებში გაიარა და ძალიან სამეგობროები გაყო, ოჯახები გაყო, მამები და შვილები, მშობლები და შვილების თაობები გაყო და სხვადასხვა მხარეს აღმოჩნდნენ და ჩვენ ვიცით აქციებზეც კი დადიოდნენ სხვადასხვა. ეს ყველაფერი ეს არ არის უყალოდ არ მიწევს. ჩემთვის ემოციურად წინა ბლოკის სტუმრები იყვნენ აი ამ პატიმრების ოჯახის წევრები და ვეფხე კასრაძის მეუღლე ყვებოდა რომ ადამიანები ვერ მოდიან, ვერ მირეკავენ და მithვლიან, რომ ეს რაღაცნაირი კომუნიკაცია რომ მქონდეს ასე დრო შენთან, ეს მე პრობლემას შემიქმნის. ანუ რა დონეზე ეს შეიძლება კიდე სხვა პრობლემაა ეხლა რა, რაც მე ვთქვი, მაგრამ ესეც ამ რაღაც ზოგადი კონტექსტის ნაწილია. არა ჯანსაღია ქვეყანაში მდგომარეობა, არ არის ეს ნორმალური ეს მდგომარეობა. ესე არ შეიძლება საზოგადოება ცხოვრობდეს, როგორიც არ უნდა იყოს. რაც არ უნდა გინდოდეს ამ ქვეყნიდან, ესეთ მდგომარეობაში დიქტატორებიც კი ცდილობენ ხალხის სიყვარული მოიპოვონ. ამის გარეშე უბრალოდ დიქტატურაც პუტინიც კი მაშინ შედგა დიქტატორი, როცა მათთვის რუსებისთვის რაღაცა დიდი იდეა შეთავაზა, ავიც იმპერიის აღდგენა. ჩვენთვის მიუღებელი და ზოგადად მიუღებელი, მაგრამ იმ რუსებისთვის მისაღები იყო და როცა პიკს მიაღწია, მაშინ მაგის პოპულარობა მაშინ გადადგა ეს კატეგორიული ნაბიჯი. მე იმას ვასწავლე როგორ გახდნენ ავტორიტარები, ავტორიტარისად ჭირდება ხალხის სიყვარული. ავტორიტარისად ჭირდება გარკვეული ლეგიტიმაცია და არა ლეგიტიმაცია ის, რასაც ჩვენ გულისხმობთ, დემოკრატიული ლეგიტიმაცია, არამედ ლეგიტიმაცია ხალხის მიერ აღიარება. და თუ აღიარება უნდა ხე ჟურნალისტებს კი არ უნდა სდიოს, მაგიარებ თუ არ მაგიარა, პატარა ბავშვი თვითონ დაასდევს ამ ხელაკაცი რა. არამედ ქმედები დაიმსახურე სიყვარული და ვიღაცამ შეიძლება მართლა აღიაროს. ადამიანის მიმართ ვინც შენ შეიძლება თავად ბრაზობენ რომ აი არ გვაღიარებენ. მთელი ეს შეწყალების წინა პერიოდის განცხადებები ვაჭრობა იყო და კატასტროფა იყო. აღიარეთ ჯერ დანაშაული და გვაღიარეთ ჩვენ და იქნება შეწყალება. აი ამ ერთი მართლეს დაშვება რომ გავაგდო ყველა პატიმარმა რომ მოითხოვო შეწყალება, მაინც მაგითი ლეგიტიმაცია არაფრით არ გამოსწორდება. აბსოლუტურად ერთი განცხადება კი არა, სულ ყველამ რომ დაწეროს განცხადება, მაინც ლეგიტიმაცია ესე მარტივად არ ეს არის იძულებითი იქნება და ეს იძულების შემთხვევაში ეს ლეგიტიმაციას არ დაბრუნებს. მე ასე ვთქვათ, სახალხო აღიარება და სახალხო სიყვარული ეს დამსახურებაა. დამსახურებით შეიძლება მიაღწიო და არა ერთი კონკრეტული აქტით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. დამსახურების ნაწილი შეიძლება იყოს სწორედ ამიტომ უკუღმა ბატონებო, უკუღმა შეატრიალეთ, ეხლა ჯერ ნაბიჯები გადადგიდა, მე ელაპარაკე ჟურნალისტებს ან ცალკეულ ადამიანებს, მაგიარე არ მაგიარე. იქნება და გაღიაროს ვიღაცამ. ხუთი კაცი მაინც გაღიარებს ამ აქტს თუ გამოცემ და ამ აქტში იქნება ის ადამიანი, რომელიც სრულიად უსამართლოა დღეს პატიმრობაში. ახალგაზრდა ადამიანი როგორ შეიძლება ახალგაზრდა კაცი ციხისთვის გაიმეტო, იმიტომ რომ რაც არ უნდა კარგი ციხე ქონდეს, რაც არ უნდა ჰუმანური მდგომარეობა ქონდეს, შენ ციხისთვის არ შეიძლება ახალგაზრდა გემეტებოდეს, მით უმეტეს იცი რომ ეთყვილასეს. ამიტომაც უკუღმა დაიწყეთ ბატონებო, ჯერ გადადგით ნაბიჯები, ჯერ ვიღაცას გაუგეთ რაღაცა აჩვენეთ რაღაცა ზრუნვა და თქვენი დამოკიდებულება და მე ვიღაცამ შეიძლება დაფიქრდეს და თქვას რომ კი ბატონო, მიუხედავად არჩევნების გაყალბებზე, მიუხედავად ყველაფრისა, შეიძლება მე რაღაცა პოზიტიური იმპულსი ან რაღაც სენტიმენტი გამიშა. ეს ეკეთდება, ეს ყალიბდებიან დიდი პოლიტიკოსები, ცუდებიც, კარგებიც, მაგრამ დიდი პოლიტიკოსები ესე ყალიბდებიან ვიღაცებს მე უყვართ, იმიტომ რომ ვიღაცისთვის რაღაცა კარგს მაინც აკეთებენ და ეხლა ესე მართლა მთელი დღის განმავლობაში დაახლოებით 12 საათი აი ამ მახინჯი სპექტაკლი დადგა, მახინჯი, იმიტომ რომ ეს ხალხი როგორ წვალობს, ამას უყურებდა და ვიღაც ამას სიამოვნებას ღებულობდა. მე არ მგონია, მე მგონია რომ ცოტა გადაგვარებულია ეს ტვინი, ვინცაც ეს სპექტაკლი სიამოვნებს დილიდან ღამემდე, ღამის 12 საათამდე ქუჩაში გამოვარდნილები, მშობლები სიცივეში, ყინვაში წარმოუდგენ ლამენში და ელოდებიან შვილების თავისუფლებას. ხა ეს რასაყურებელია. მიდი რა დილიდან აჩუქე რაღაცა სიხარული და გვაგზნობინე რომ რაღაცაში კარგი რაღაცების ნიშანი მაინც მიეცი, რომელ წუთს, რა დროს, რა იქნება, მეტი განმარტება გაეცა. ეხლა ცოტა იმიტომ თამამად ვლაპარაკობ მიხეილ სააკაშვილს 30 პოლიტიკაში სანამ ვიფიქრებთ მანამდე ვიცნობ და მეგობრობდი ძალიან დიდი ხანი მეგობრობდი მიხეილ ყაველაშვილზე და ამიტომაც გონია რომ მე სხვანაირ მიხეილ მიშა ყაველაშვილს ვიცნობდი სხვანაირ ყაველას ვიცნობდი და აბსოლუტურად არ გავს იმას რასაც მე ვიცნობდი ამიტომ გონია რომ ნაბიჯები უნდა გადადგას იმისთვის რომ ამ ქვეყანას მიუხედავად მომწონს თუ არ მომწონს მისი მდგომარეობა მისი პოზიცია მისი არჩევა არ არის სისუსტე სიძლიერია რაღაცნაირად დიცულოვნებაც არის სიძლიერიც არის არ ვიცი აი მუდმივად ცდილობენ რაღაცა საკუთარ მოქალაქეებთან მათთვის მიუღებელ პოზიციაზე მყოფთან თუ დაპირისპირებაში მყოფთან აი რაღაცნაირად არიან ყველანი არიან ბოლომდე რაღაც ამ პრინციპით მე არ ვიცნობდი ყაველაშვილს ესეც მიშა ყაველაშვილს ესეც არ ვიცნობდი მაგ მქონდა რაღაცა თავის დიცულოვნება და მე იმედი მაქვს რომ რაღაცა უნდა გაიღვიძოს მათში და ცალკეულ ადამიანებში იმიტომ რომ რაღაცა კოლექტიური სინდრომი აქვს რაღაცა შეპყრობილი და ამ კოლექტიური სინდრომიდან უნდა გამოვიდნენ მართლა ძალიან ბევრი არ მემეტება იმის
ისთვის რასაც ხედავ მათში რა. მე ადამიანებს საუბრობ, რომელსაც იქ გავიცანი კი არა, რომელსაც ბევრი წლებია მანამდე ვიცნობდი. ბევრი თქო გვიმუშავე, საქმე გვიკეთები, რაღაცები უბრალოდ ვიცნობდი ადამიანებად და რაღაცა ერთსახოვანი როგორ შეიძლება გახდეს ყველაფერი, იმიტომ როგორ შეიძლება ელემენტარული ჰუმანური რაღაცა დამოკიდებულება გაგიქრეს და ვერ ხედავდე ემპათია, სადაც ეს აუცილებელია. სადაც ჩვენ ქვეყანას ჭირდება მიუხედავად იმისა, მომწონს თუ არა იმ პატიმრების დამოკიდებულება ჩვენს მიმართ. როგორ შეიძლება ამ ქვეყანაში ვერ გძნობდი ეს პატიმრებზე გადის, ეხა რაღაცა კრიტიკული ხაზი, საიდან შეიძლება შემოტრიალება დაიწყო და ამერიკასთან და ტრამპთან გადატვირთვაზე რომ ლაპარაკობდნენ ევროპაზე თან გვატყუები, საკუთარ ხალხთან გადატვირთე და აქ დაიწყე გადატვირთვა. ქართული საზოგადოებრივი ესე ვთქვათ ჰარმონია გადატვირთე, იმიტომ რომ ამ გარეშე უბრალოდ წარმოუდგენლად ჩვენ ვერ განვითარდებით, ვერსად ვერ წავალთ. ეს არის პირველ რიგში გასაკეთებელი. ჩვენს ქვეყანაში თანაგრძნობის რაღაცა ეს თუ არ განავითარებს, თუ ადამიანებს შორის კავშირი და თუ ჯანსაღ დებატებში გარო, კრიტიკულში, მწვავე დებატებში არ გადაიტან, მაგრამ ადამიანურ ურთიერთობებში არ დააბრუნე, რაც მათი დამსახურება, რაც არ უნდა ვაგინო და რაც არ უნდა არ მოგწონდეს ოპოზიცია, ხელისუფლების დამსახურება. ისინი აკონტროლებენ მედიას, ისინი აკონტროლებენ ძირითად პოლიტიკურ პროცესებს, გადაწყვეტილებებს იღებენ, რომელიც ხლიჩავს ამ საზოგადოებას და ოჯახებს ხლიჩავს, მათ შორის ქართული ოცნების მომხრეთა ოჯახებს ხლიჩავს. და თუ ეს რაღაცა მათთვის არაფერი არა, მაშინ რა არის სახელმწიფო? რა სახელმწიფო ინტერესებია? მაშინ ყველაფერი ყალბია. მათი მხრიდან სახელმწიფო ინტერესების ზოგადად ქვეყანაზე მშვიდობაზე ლაპარაკი, ყველაფერი ყალბია. და თუ რამე მართლა მშვიდობა, სოციალური მშვიდობა არის პირველი, რაც მნიშვნელოვანია, სამოქალაქო მშვიდობა არის უმთავრესი, რაზეც შეიძლება ნებისმიერი მშვიდობა აღმოცენდეს. თუ ეს არ აქვს, ჩვენ რაღაც ისა გვაქვს, ნავთით გაჯერებული, ისე ვთქვათ, ნაკვერცხალი, რომელიც უბრალოდ გაკვერცხალი გამომზადებული ერთი ნავთის მიცემა უნდა და ალდება ეს ყველაფერი. ეს ვინ იქნება, რომელი პროვოკატორი გააკეთებს ამას ქვეყნის გარედან თუ შიგნიდან? ეს უკვე ცალკე თემა, მაგრამ ამ ქვეყანას ჭირდება დამშვიდება, ამ ქვეყანას ჭირდება ნორმალიზება სიტუაციის და თუ მაგად რამეს თავი აქვს, ეხლა უნდა გადადგან აბიჯები, იმიტომ რომ ამაზე უკიდურესი არ შეიძლება. ამის მაშინ ქვები უნდა გვესროლონ კიდე და შეიძლება